ვარ თემა ჯაფარძე 8 წლის. ვსწავლობ მეორე საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ფეხბურთი, კალათბურთი და ხატვა. აქედან ყველაზე მეტად მიყვარს ხატვა. ხატვა დავიწყე ბაღში, როცა ვიყავი 5 წლის. მე ვიცი მანქანის ხატვა, ხეების ხატვა, სოფლის ხატვა და თვითმფრინავის ხატვა და ადამიანების. ყველაზე ხშირად ვხატავ ანიმეების პერსონაჟებს. ჩემი საყვარელი ფერია შავი და არ მიყვარს ვარდისფერი. Უფრო კომფორტულად ხატავ ფანქრებით, იმიტომ რომ რამე რო შემეშალოს საშლელით წავშლი. ხატვის დროს საშლელი არის ჩემი მეგობარი. ახლა მაქ დაახლოებით 70 ნახატი და ჩემს ნახატებს ვინახავ. იმიტომ ვინახავ, რომ რო გავიზრდები, ჩემ შვილებსაც ვანახებ და მეც ვნახავ. ჩემს ნახატებში მაქ ერთი გამორჩეული ნახატი, რომელზეც ხატია ერთი ანიმეს გმირი. ძალიან ლამაზად დავხატებ. ეს არის ჩემი საყვარელი პერსონაჟი ნარუტო. ნარუტო ისე ძალიან მომწონს, მინდა ნარუტო ვიყო. ერთხელ ჩემ მეგობართან ერთად გავყიდე ჩემი ნახატები. ფალიაშვილის ქუჩაზე სახლის წინ გამოიტანეთ და გავყიდე. ყველაზე ძვირად გავყიდე 20 ლარად. ფული 20 მაგ ძირითადად ხარჯავ ხსაღატა ნივთებში. ბევრი ფული რომ მქონდეს, ჩემთვისაც უყვედი ფერარს და დედიკოსას უყვედი. ამიტომ თვითონ ეყიდოს BMW. იშვიათად გამიჩუქებია ჩემი ნახატები. სამაგეროდ მიყვარს მე რომ ჩუქნიან საჩუქრებს. ჩემი ოცნების საჩუქარია მესის ხელმოწერილი ბურთი. ფეხბურთი ძალიან მიყვარს, მაგრამ ჯერ არ დავდივარ. ახლა ვთამაშობ მეგობრებთან ერთად სტადიონზე. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია ლეონელ მესი. საყვარელი გუნდია ბარსელონა. სიამოვნებით ვთამაშობ საქართველოს ნაკრებში 16 ნომრით. საჩუქრების გამო მიყვარს დავადებით დღეც და ახალი წელიც. თავის ბაბუას სულ მოაქვს საჩუქრი. შაშან არ მახსოვს რა მომიტანა, მაგრამ წელს მინდა მომიტანოს ბურთი ფეხბურთის. ჩემი აზრით თოვლის ბაბუა არის 72 წლის. მისი ნამდვილი სახელია დათო. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, რომ კარგი კლასელები მყავს, ბევრს სწავლობ და ტვინის გაზრებაში მეხმარება. კიდევ იმიტომ, რომ მყავს ძალიან კარგი მასწავლებლები. ჩემს კლასში ყველაზე მხიარულია დემი. ყველაზე ცელქია იოანე. ყველაზე მშვიდია აზარი. მე ვარ ყველაზე ჭკვიანი და სიმპათიური. Я ваш симпатиური, მაგრამ შეყვარებული არ მყავს. იმიტომ არ მყავს, რომ ჩემი მასაწონი გოგო ვერ ნახე. ზოგადად გოგო უნდა იყოს ლამაზი, მოწესრიგებული და მშვიდი. ასეთ გოგოს თუ შევხვდები, აუცილებლად შევიყვარებ. ჩემი აზრით, ცოლს მოვიყვან, როცა ვიქნები 27 წლის. შვილებს დავარქვევ საბას და თას და ევას. ჩემს ცოლს დავარქვევ ანას. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელია ვანა გორგოშაძე. ვანა მასწავლებელი, იმიტომ მიყვარს, რომ თქვენია და ბავშვები უყვარს. რო გავიშვდები მინდა გამოვიდე კალათბურთზე. ბავშვობაში მინდა და გამოსული ყავი ფატვარი. კალათბურთზე ჯერ არ დავდივარ და მალე შევარ. ახლა უკვე კარგად ვიცით თამაში. კალათბურთში ჩემთვის ყველაზე ადვილია ბურთის ჩაგდება. ფეხბურთელი თუ არა, კალათბურთელი მაინც გამოვალი. ახლა მინდა ვიყო 25 წლის, იმიტომ რომ თავისუფლად ვატარებ მანქანას. სახლში ვცხოვრობთ მე, ჩემი და мама და დედა. კიდე მინდა ყავდეს ორი ძმა და ერთი და. ჩემ და არის 14 წლის და ქვია მარი. მარი არის ლამაზი პრანჭია და ოდესიგებული. ჩემი აზრით მარიო გაიზრდება გამოვა მოდელი. მამიკო არის ძლიერი სიმპათიური და მშვიდი. დედიკო არის ლამაზი, მოწესრიგებული და პრანჭია. ზუსტად ისეთი დედიკო და მამიკო მყავს, როგორც მინდა და მყოლოდა. ჩემი აზრით დედიკო უფრო გემრიელ საჭმელს გააკეთებს ვიდრე ჩემი ძალი. მაგრამ იმედია დედიკო ჩემს ცოლს სწავლის საჭმელების გაკეთებას. ჩემი საყვარელი საჭმელია კიტრი. მიყვარს ანიმეების ყურა. ძალიან მინდა ვიყო რომელიმე ანიმეს პერსონაჟი. თავალითაც მინდა ვიყო საიტამა. მაგ ანიმეს ქვია მანთანჩმელი. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს შემეძლებოდა ფრენა. ფრენა შემეძლო აქედან პირდაპირ გავფრინდებოდი ამერიკაში. წინა მონაწილებ დამიტოვა ასეთის შეკეთება. ერთთან ერთად გავფრინდებოდი კოსმოსში. მე კოსმოსში გავფრინდებოდი ჩემ საუკეთესო მეგობარ მაქსიმესთან ერთად. შემდეგ მონაწილეს უტოვებ ასეთ შეკითხვას. მე არის ყველაზე ცნობილი ადამიანი. ჩემი აზრით მსოფლიოში ყველაზე ცნობილი ადამიანია პელე. ბედნიერება არის სიკეთის გაკეთება და სიყვარული. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.